პირველში არის საოცრება და გავკრებას იწვევს ის მასშტაბი და ის რესურსი, რომელიც დაიხარჯა სტუდენტი გოგონას დასაკავებლად, როცა ჩატარდა ძალიან სასაცილო პრიმიტიული სპეცოპერაცია, რომელიც ალბათ ზოგიერთ ჩინოვნიკი თავს მოიწონებს და პრემიას აიღებს. იგი მიდიოდა სახლში, მიემგზავრებოდა აჭარაში, სოფელში, საკუთარ სახლში, რა დროსაც თითქოს მიკროავტობუსი, რომელიცაც ის გზავრობდა, გაფუჭდა, გადასვეს სხვა მიკროავტობუსში, შემდეგ ამ სხვა მიკროავტობუსმა გააჩერა და ჩაუსაფრთხნენ სადღაცა ლანჩხუთის მიმდებარე ტერიტორიაზე გურიაში, ტყეში. ჯერ მივიდნენ მძღოლთან და იჩხუბებოდნენ პოლიციელები არარსებულ სამართალდარღვევაზე, თითქოს მძღოლმა რაღაცა საგზაო მოძრაობის წესი დაარღვია, ხოლო შემდეგ უკვე ბრძანების მიღების შემდეგ ისინი მივიდნენ მეგისთან, პირველი რაც გააკეთეს წაართვეს ტელეფონი და ამის შემდეგ მუდმივად 9 საათის განმავლობაში მას არ ჰქონდა საშუალება, რომ ადვოკატის მომსახურებით ესარგებლა. ბუნებრივია უკავშირდება მეგის მონაწილეობას აქციებში, დემონსტრაციებზე სიარულს, იმიტომ რომ საუბრის თემა პოლიციელებთან მუდმივად იყო ეს, რომ დადიოდა თუ არა მეგი აქციებზე და თუ დადიოდა, რატომ დადიოდა. მას ჰქონდა ხელები შეკრული ზურგს უკან მთელი პერიოდის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ ითხოვა ბორკილების ან მოშვება, ან ხელების წინ გადმოტანა, უთხრეს ძალიან ცინიკურად, რომ არ ემოძრავა, ნაკლები ემოძრავა და ხელები აღარ ეტყინებოდა. ცდილობდნენ მის დამუშავებას, რაღაცა გაუგებარ ფაქტებზე საუბარს და რაღაცა ინფორმაციის გამოძალვას, თუმცა არც ერთ მომენტში მისთვის არ განუმარტავთ თუ რატომ არის დაკავებული და ჩვენც მისი ადვოკატებიც ამჟამად ვართ ბუნდოვანებაში და არ ვიცით რეალურად რის გამო არის დაკავებული, რას ედავება მას გამოძიება. ამას რეალურად სამართლებრივი შეფასება არ შეიძლება მიეცეს პოლიციელების ქცევას, გარდა იმისა, რომ ეს არის დანაშაული, უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება, რაც მათ გააკეთეს, სულ რომ დამნაშავე იყოს მეგი დიასამიძე, ნებისმიერ ბრალში არ აქვს მნიშვნელობა. ის რაც მას როგორც დაკავებულს გაუკეთეს, არის სისხლის სამართლის დანაშაული და მე დარწმუნებული ვარ, ისინი პასუხს აგებენ ამ თვალსაზრისით აუცილებლად. დანარჩენ ნაწილზე ალბათ ჩვენ ხვალ, როცა ეს რაღაცა ტურების თავში საფარის სიბნელე აღარ იქნება და ადამიანები დაიწყებენ გარკვეული ინფორმაციის მიღებას და გავრცელებას და მუშაობას და სამსახურში გამოსვლას, იქნებ ვიპოვოთ ვინმე პირი, რომელიც გვეტყვის რეალურად, ოფიციალურად თუ რა პრობლემა აქვს სახელმწიფოს და რას ედავება შინაგან საქმეთა სამინისტრო მას, იმიტომ რომ რეალურად ამ წუთისთვისაც ჩვენთვის უცნობია დაკავების რეალური მიზეზი, მხოლოდ ის ვიცით, რომ მეგი არის დაკავებული. მისი გამოკითხვის, ესე არაოფიციალური გამოკითხვის, ხო არაფორმალური გამოკითხვის კითხვები მიემართებოდა მის აქციებზე აქტიობებს და მეგი არის დაკავებული მისი აქციებზე სიარულის გამო და იმ პოლიტიკური ნიშნის გამო, რაც უკავშირდებოდა მის კრიტიკას ქართული ოცნების მიმართ. თვითონ ხნედ გრძნობს თავს და არაფერში არ მიიჩნევს თავს დამნაშავედ, ასე ვთქვათ, არათუ სამართალდარღვევაში და ისევე როგორც რაიმე ტიპის დანაშაულში.